Πάλι κοντά από την Περγαλίτσα είναι. Πάρουμε και αυτό το λόγο. მე მი ვისაც მინდა იმას ვაზე ხვას და ეს თქვენი საარჩევნო უბანია აქ უნდა მისცეთ ო აბარა სახელი გვარი თქვენ ნასამდგომარეობაში რომ იმყოფებით ამიტომ მე რაღაცა პანიაზე რუჟი ხორა ვარ გასმე საჭესთან რას ნიშნავს ეს ბატონო რომ განგი მარტო რას ნიშნავს საჭესთან არ ხარ აბა რა გინდა საჭესთან არ ხარ რას აბა რა გინდა ბატონო გაგვარ არ შეგვიში არ უნდა მოსულა გაგვარ ამ უბანზე ხართ რეგისტრირებული და ხო აბა რა ხმის მიცემის უფლება არ აქვს რატო ბატონო არის რინგით რას არის სტადიო გასო სტადიო არის ვინა საღელი გვარი ამე არის არის საფელი და გვარი არის კაიშე